მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი მიკრუჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღეს 4 თებერვალია და 4 თებერვალს მსოფლიო კიბოს სტანდარტული საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ქვეყნის მასშტაბით და მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები ტარდება ხოლმე ამ დღეს და ზოგადად თებერვალს გამოცხადებულია კიბოს სტანდარტული საერთაშორისო დღე და იანვარიც. სწორედ ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ სმენელს და მაყურებელს შევახსენოთ, თუ რა არის კიბო, რა დაავადება, რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა და მკურნალობა, ასევე რამდენად მნიშვნელოვანია დროული მიმართვა ექიმთან. ამ საკითხებზე კი ჩვენს გადაცემაში ისაუბრებს თოდუას კლინიკას ექიმი ონკოლოგი, ასევე ევროპის სამედიცინო ონკოლოგიის საზოგადოების ახალგაზრდული კომიტეტის წევრი ელენე მარიამიძე. მოგესალმებით ელენე, მადლობა სიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. ძალიან დიდი მადლობა ნუკა, ძალიან სასიამოვნოა, რომ საზოგადოების დაინტერესება ამ თემით ძალიან საჭიროა და დროულია და ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ესე წამოსული წინადადებით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და ფართო თემა. ბატონო, პირველ რიგში რომ კიდევ ერთხელ ახსნათ, რა არის ზოგადად კიბო, ეს სიმსივნური დაავადებები და რატომ აღინიშნება მსოფლიო კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს დღე? კი ბატონო, ორი მიდგომა არსებობს კიბო ზოგადად, ანუ ეს არც ახალი დაავადება, მუმიებიც კი, რომელიც უნახავთ რენტგენი გადაუტარებიათ მასზე, იქაც კი ინახა სარკომის ტიპის რამდენიმე წარმონაქმნი, რომელიც ძალიან ძველი დაავადებაა და ტერმინიც კი თვითონ როგორც არის კიბო, ჰიპოკრატემ შემოიღო პირველად და ნუ ფაქტორად ძველი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნიდან ამ ტერმინით მოვიდა. ზოგადად ზოგიერთ ქვეყანაში ტერმინი გამოიყენება გასაერთიანებლად ყველაფრთიანი სიმსივნის, თუმცა კონკრეტულად კარცინომა, ანუ საიდანაც მოდის სიტყვა კიბო და კანცერი, რასაც ინგლისურად და ლათინურად ქვეყნებში იყენებენ ხოლმე, ეს არის უფრო ეპითელური ქსოვილისგან, ანუ კონკრეტული ქსოვილისგან განვითარებულ სიმსივნას ქვია. თუმცა ძალიან დიდი შეცდომაც არ არის, რომ ყველა ათვისებიან სიმსივნა ეს მაგალითად კიბო უწოდოთ. თუმცა არის ოთხი ძირითადი კლასია, რაც ამ კიბოში შედის, ანუ ეს ეპითელიუმიდან წარმოქმნილი, რაც არის კარცინომა და უმეტესი შემთხვევა 90% ფაქტიურად ამ ქსოვილიდან წარმოქმნილ ათვისებიან სიმსივნაზეა საუბარი. ასევე სარკომები, მაგალითად ძვლის დაავადებები გაგიგიათ შეიძლება, შემართებელი ქსოვილის დაავადებები არის სარკომები და არის შემდეგ ლეიკემია, ძვლის ტვინისგან წარმოქმნილი და ლიმფომა, რაც არის უკვე იმუნურ სისტემაში წარმოქმნილი პათოლოგიები, რაც ჯამში სადღაც 8%-მდე არის ხოლმე. რაც შეეხება ძალიან საინტერესო ისტორიას კიბოსთან ბრძოლის ამ დღეს, რასაც აღნიშნავს დღეს, 2000 წელს პირველად იყო სამიტი პარიზში, რომელიც დაადგინა, რომ აუცილებელია იმისთვის, რომ ეს დაავადება, რომელიც სიკვდილიანობით ფაქტიურად თითქმის პირველ ადგილზეა, ადრე იყო, რომ კარდიოლოგიური დაავადებებისგან უფრო მაღალი სიკვდილიანობა ჰქონდა, მაგრამ ტენდენცია იქითკენ მიდის, რომ ონკოლოგიური დაავადებებით გამოწვეული სიკვდილიანობა ალბათ ამ საუკუნეში ძირითადი წამყვანი ეს ფაქტორი იქნება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ საზოგადოებას მიეცეს ინფორმაცია, გაიზარდოს ცნობადობა, მოიხსნას სტიგმა, რომელიც სამწუხაროდ არა მარტო საქართველოში, ძალიან ბევრ ქვეყანაში კიდევ არის, თუმცა ეს არის ერთ-ერთი რიგითი ქრონიკული დაავადება, რომელიც ადრეულ ეტაპზე აღმოჩენის შემთხვევაში კარგად ექვემდებარება მკურნალობას და განკურნებასაც. რაც შეიძლება წლევანდელი არის, უფრო გაამახვილეს ყურადღება ძუძუს კიბოს პრევენციაზე და რა შეგვიძლია რომ ამისთვის გავაკეთოთ და ჩვენ შეგვიძლია ამ თემის გარშემო ვთქვათ ისაუბროთ შემდეგ. აი, მე თქვენ აღნიშნეთ ზუძუს კიბო და რომ განმარტოთ ძალიან ბევრი სახეობის კიბო არის სხვადასხვა ორგანოსთან და რა არის აი ყველაზე მეტი, რომელია გავრცელებული, ცალკე შეგვიძლია დავყოთ ქალებში გამოკვეთილად და ასევე მამაკაცებს შორის, აი ამასთან დაკავშირებით და მიზეზიც რა არის გამომწვევი ხშირ შემთხვევაში? ესე იგი, ძირითადად საქართველოში დიაგნოსტირებული რაც არის, ნუ კარგი ის გვაქვს, რომ 2015 წლიდან რეესტრი არსებობს, ანუ რომელშიც ყველა რეგისტრირდება აბსოლუტურად საქართველოს ტერიტორიაზე არსებული კიბოს შემთხვევები, ანუ შეგვიძლია სტატისტიკა დავდოთ მეტნაკლებად, რომ ამ პერიოდის განმავლობაში 56%-ში აღნიშნებოდა ქალებს ამ ათვისებიანი ონკოლოგიური დაავადებები,
და 44% კაცებს, რაც შეეხება ყველაზე ხშირებში, ანუ ტოპ 5-ში რო ვთქვათ, ასე ვთქვათ, კაცებში და ქალებში. ქალებში ის გვაქვს საძევე ჯირკვალი, ფარისებრი ჯირკვალი, კოლორექტალური, ანუ ნაწლავის სიმსივნე, რასაც ხალხში მეტად ხოლმე, საშუალოსნო სკანი და საშუალოსნო ყელი. გლობალურთან შედარებით საქართველოში ბევრად უფრო მეტია ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნეები, ამიტომ იქ მეორე ადგილზე ძუძუს შემდეგ არის ხოლმე ფილტვი. სამწუხაროდ ფილტვის კიბო ჯერჯერობით ყველაზე დიდი ავადობით და სიკვდილიანობით ხასიათდება და მამაკაცებში, მაგალითად საქართველოშიც და მსოფლიოშიც, პირველი ყველაზე გავრცელებული და სამწუხაროდ ყველაზე ფატალური არის ხოლმე ხშირად ფილტვის სიმსივნე. შემდეგ არის წინამდებარე ჯირკვალი, ანუ პროსტატას, რასაც ეძახიან, შარდის ბუშტი, აქაც ნაწლავია ერთ-ერთი წამყვანი და ხორხი. გასაგებია. აი, თქვენ აღნიშნეთ უფრო პირველ ადგილზე მაინც არის ეს ფილტვის კიბო მამაკაცებში, სარძევე ჯირკვალია, ძუძუს კიბო ქალებში. აი, რომ განმარტოთ, რა არის გამომწვევი მიზეზი, რა სიმპტომები ახასიათებს მაგალითად ფილტვის კიბოს დაწყებას, სანამ დაიწყება რომ მიხვდეთ და რა იწვევს მას და ასევე ქალებშიც რომ გავამახვილოთ ყურადღება ძუძუს კიბოსთან დაკავშირებით, გამომწვევ მიზეზებზე და სიმპტომებთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, ზოგად სიმპტომატიკის სახით რო ვთქვათ, თუ პაციენტს ან თქვენს ახლობელს ან თქვენ ნებისმიერ მომენტში ეს არ აქვს მნიშვნელობა რამდენი წლის ხარ, იმიტომ რომ ადრე იყო ესეთი დამოკიდებულება, რომ ონკოლოგიური დაავადებები მხოლოდ ასაკოვან ადამიანებს ემართებათ. სამწუხაროდ ეს არც ერთი ქვეყნის გლობალურად რეალობა არ არის და საკმაოდ ახალგაზრდავდება ეს დაავადება, ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ჩვენ ჯანმრთელობასთან. ზოგადი სიმპტომატიკის სახით რო ვთქვათ, თუ ადამიანს აღენიშნება ტკივილი, რომელიც იქამდე არ ქონდა, წონის კლება, სისუსტე, აუხსნელი ცხელებები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობს, კლაპვის გაძნელება, კანზე ვთქვათ რაღაცა ხალი, რომელმაც ზრდა დაიწყო, ან რაღაცა ნეჭეჭი იყო, რომელმაც ფორმა შეიცვალა, წარმონაქმნია რაღაც ახალი შეიძლება ვთქვათ ზედაპირულად თქვენ თვითონაც დაინახოთ და ცვლილებაში ამჩნიოთ, სკუმულები, რომლებიც საიდანღაც გაჩნდა და არ ხორცდება და ასევე პათოლოგიური სისხლიდან, ანუ მაგალითად თუნდაც იგივე ამოხველებისას, როდესაც ამოაყოლებს ადამიანის სისხლს. აი, ეს ის სიტუაცია, რომელმაც უნდა გვაიძულოს, რომ რაც შეიძლება სწრაფად მიმართოთ ექიმს, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროულად დაწყებას მკურნალობის. ეს შეიძლება საერთოდ იყოს ონკოლოგია, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ონკოლოგიურ დაავადებებს ეს ის სიმპტომატიკა ახასიათებს. რაც შეეხება ძუძუს, აქ არის ძალიან დიდი მნიშვნელობა და ენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა თვით გასინჯვას. ანუ რას ნიშნავს, რომ მაგალითად ყოველ თვე, აი ციკლიდან დაახლოებით ერთი კვირის გასვლის შემდეგ, ამ ციკლის დაწყებიდან თვით გასინჯვას ეწევა ხოლმე რეკომენდაცია. ეს ამას რამდენიმე დანიშნულება აქვს, მაგრამ ძირითადად ის არის, რომ ქალმა იცოდეს საკუთარი მკერდის ნორმალური მდგომარეობა. და რატო? იმიტომ რომ ძუძუს კიბო ძირითადად გამოვლინდება ხოლმე ძუძუში არსებული ან რაღაცა წარმონაქმნი, რაც იქამდე არ იყო. ან ხშირია ხოლმე ასევე დურილის ჩაბრუნება. შეიძლება იყოს გაწითლება, ანთებითი ცვლილებები ვით არის ხოლმე ხანდახან. თუ არის მაგალითად გამონაყარი, რომელიც იქამდე არ შეინიშნებოდა. ასევე რაღაც ქერცლის მსგავსი გამონაყარი თვითონ დვრილზე. ასეთი სიმპტომატიკაც ახასიათებს ხოლმე, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვით გასინჯვას. ეწოდეს ხალბატონი, ასევე ხანდახან არის ხოლმე, რომ უბრალოდ იღლიაში გადიდებული ლიმფური კვანძით გამოვლინდება ხოლმე თავდაპირველად დაავადება და ამასაც ყურადღება უნდა მიაქციოთ აუცილებლად. რაც შეეხება ფილტვს, აქ გვაქვს ცოტა უფრო სხვა მდგომარეობა, აქ არის ხოლმე ძირითადად სასუნთქ სისტემასთან არსებული ჩივილები, რაც ადამიანს აწუხებს, მაგრამ არის ყველა, რომელიც ორ კვირაზე მეტი გრძელდება და არაფერი არ აღუჩნდება, ანუ ეს არის ერთ-ერთი სიმპტომი. ყველაფერი და დამოკოლილი სისხლი, ეს პათოლოგიური სისხლდენა. ასევე არის მაგალითად ტკივილი სუნთქვის, ან თქვა რაღაც მანძილზე გავლის შემდეგ ბუნკერის არეში, ეს ტკივილი ინფექციები, რომელიც სულ მიმდინარეობს, მაგალითად პნევმონია გადაიტანა ადამიანმა, უკურაში ისო პნევმონია დაემართა და ქრონიკული დაღლილობა, მაგალითად კი ესეც შეიძლება წონის კლებასთან ერთად ერთ-ერთი სიმპტომი აღმოჩნდეს იგივე ფილტვის დაავადების, ასე თქვა. გასაგებია. აი, რა იწვევს აი მამაკაცებში ძირითადად გამომწვევი მიზეზი რამე არის ისეთი, რაზეც თქვა შეიძლება თქვა იყოს ფილტვის კიბოს შემთხვევაში და ასევე ძუძუს კიბოს შემთხვევაში მიზეზი რა შეიძლება იყოს? კი ბატონო, ანუ არსებობს ონკოლოგიაში ეს მოდიფიკაცია, როდის უნდა მივმართოთ ექიმს იმ შემთხვევაში, აი რა სიმპტომის გამოვლენის დროს, რომ დროული არ იყოს მკურნალობა და დროულად მოხდეს დაწყება, რადგან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დროულ მკურნალობას და მიმართოს ექიმთან.
კი ბატონო, არსებობს ორი მიმართულება არსებობს ონკოლოგიაში, როგორ უნდა მივახციოთ კარგ გადარჩენადობას და კარგ გამოსავალს. ერთ-ერთი, რასაც ძალიან მინდა რომ ხაზი გაუსვა, არის სკრინინგი. ანუ სკრინინგი ნიშნავს, რომ იმ ადამიანებს, რომელთაც საერთოდ არაფერი არ აქვთ და მე და თქვენ მაგალითად ასაკის მიხედვით საქართველოს უფასო პროგრამა არსებობს, როგორც ვთქვი, ახალციხეში უნდა იყოს ჩვეულებრივად სკრინინგ ცენტრი, რომელშიც არის მაგალითად ქალებს ეკუთვნით 40-დან 70 წლამდე ძუძუს გამოკვლევა უფასოდ. არის 25-დან 60 წლამდე საშუალო სკოლის გამოკვლევა. ანუ ეს ყველა კვლევა, რომელიც საჭირო არის, გვჭირდება იმისთვის, რომ დავადგინოთ, რაც შეიძლება ადრეულ სტადიაზე. და მაგალითად ძუძუს კიბოს შემთხვევა რომ ავიღოთ, გადარჩენადობა ონკოლოგიაში ითვლება ხოლმე 5-წლიანი, 10-წლიანი გადარჩენადობა დაავადების დიაგნოსტირებიდან. 5-წლიანი გადარჩენადობა პირველ სტადიაზე არის თითქმის 100%, არის 98%. მეოთხე სტადიაზე ეს ციფრი არის უკვე 22%. ანუ იმისთვის, რომ ჩვენ რაც შეიძლება დიდი რაოდენობით ადამიანების აღმოაჩინოთ, რაც შეიძლება ადრეულ ეტაპზევე, აუცილებელია, რომ ადამიანებმა მიმართონ სკრინინგს, რომელიც ეკუთვნის უფასოდ, ცხელი ხაზიც აქვს, საკმაოდ მარტივი მისაგნებია, ასე ვთქვათ, არანაირი შეფერხება არ აქვთ ხოლმე ამაზე. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, იმიტომ რომ ეს ცვლის მთლიანად კურს დაავადებისა და იმისა, რა მკურნალობას ჩაუტარებთ ამ ადამიანებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკრინინგზე მივიდნენ. სამწუხაროდ, ჯერჯერობით ფილტვის კიბოს სკრინინგი საქართველოში ჯერ არ არის, თუმცა შეიძლება მომავალში გქონდეს. ორი ძალიან დიდი რისკ ფაქტორია, რასაც შეიძლება რომ მივაქციოთ ყურადღება, ეს არის მწეველობა. ანუ მწეველობა დაახლოებით 15-დან 30 ჯერ, ანუ ით არა 30 ჯერ ზრდის ფილტვის დაავადების, ფილტვის კიბოთი დაავადების რისკს და ამ დაავადებისგან გარდაცვალების რისკსაც. ამიტომ ძალიან მავნე ჩვევა არის, ასევე არის ალკოჰოლის ჭარბმოხმარება. დაახლოებით 16-დან 17 დაავადებამდე არის ონკოლოგიური, რომელსაც იწვევს ზუსტად ეს ორი ფაქტორი, ანუ თამბაქო და ალკოჰოლის ჭარბი რაოდენობით გამოყენება. ასევე ჯუჯის კიბოს რისკ ფაქტორიც არის ალკოჰოლის ჭარბი რაოდენობით გამოყენება. რაც შეეხება სხვა რისკ ფაქტორებს, არის ასევე მზის გამოსხივება, რაც საკმაოდ მავნე არის და აუცილებელია, რომ რაც არ უნდა იყოს, ხშირად მომისმენია, რომ აი ბებია ჩემი არაფერს არ იყენებს, ასე ვთქვათ, აიყენებდა კრემებს და ჩვენივრად იცოცხლა, სამწუხაროდ გარემო გვაქვს ძალიან რადიაციულად საშიში ზოგადად, არა მარტო საქართველოში, თამსოფიაში ცენტრალური ზონის შრეზია პრობლემა, დიდი რაოდენობით არის რადიაცია მზის გამოსხივება, ამიტომ აუცილებელია, რომ ყოველთვის კანი კონდეს დაცული, ანუ ეს კრემი იქნება თუ როგორც მოგიხერხდება, თქვათ, იგივე ქუდი, ან ყველანაირად მაქსიმალურად კონდეს დაცული კანი მზის გამოსხივებისგან და შევეცადოთ მაქსიმალურად, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით ვიცხოვროთ, ამიტომ ამასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. სიმსუქნე, როგორც ესეთი ფაქტორი არის ერთ-ერთი გამომწვევი ონკოლოგიური დაავადებების. გასაგებია. სკრინინგი ახსენეთ, ანუ ერთ-ერთი დიაგნოსტიკის, ანუ არის სხვა გზა კიდევ, სანამ სკრინინგზე ძალიან უჭირთ ქართველებს და არა მარტო საქართველოში, რომ გადადგან ეს ნაბიჯი და ჩაიტარონ ეს კვლევა, მაგრამ არის სხვა რაიმე, რითაც შეიძლება დიაგნოსტიკა დადგეს და ანალიზები ან თუნდაც სხვა გამოკვლევა ამ ფილტვის კიბოს შემთხვევაში, ნებისმიერი ტიპის სიმსივნურ დაავადებების შემთხვევაში? კი ბატონო, ძალიან მოკლედ შევეცდები, რომ მოვიხილავთ, რომ ძალიან ფართო სფეროა, მაგრამ ძირითადად შეგვიძლია დავყოთ დიაგნოსტიკა რადიოლოგიურ ნაწილად, თუ იგივე მაგალითად ყველას ჩაგუტარები ალბათ, ან რენტგენი შეიძლება ვიღაცამ კატეც ჩაიტარა, MRT, PET-ი არის ძალიან ბევრი თანამედროვე ტექნოლოგია, რომელსაც ვიყენებთ იმისთვის, რომ მთელ სხეულში მოძებნოთ რაღაც წარმონაქმნი, რომელსაც ვთქვათ ეჭვი, თუნდაც იგივე ამ სიმპტომების გამო, რომელსაც ვისაუბრეთ, იგივე ყველა ქონდა გახმაძლებული ადამიანს და ვი ფილტვის კიბო რო ავიღოთ და გადავუღეს კატე და იპოვეს ის წარმონაქმნი. ამის შემდეგ დგება ეს ეტაპი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, გარდა იმისა, რომ დავინახოთ, რომ კი აქ არის დაავადება, ეს უნდა დადასტურდეს, ანუ უნდა არსებობდეს ამის მორფოლოგია. ანუ შემდეგ დგება ხოლმე ეს ეტაპი, რომ გვჭირდება ავიღოთ ბიოფსიური მასალა და ეს შეისწავლოს უკვე პათოლოგმა, ანუ პათოლოგანატომიარი, რომელიც სწავლობს მორფოლოგიას და აი ძალიან ესე რომ გითხრათ, მარტივად გასაგებად არის ხოლმე თუ დიაგნოსტირებით, ანუ აი რადიოლოგიით თქვენ გავიგეთ გვარი ამ დაავადების, შემდეგ უკვე სახელი ემატება ამ მორფოლოგიით და ამ გვარს და სახელს, შემდეგ უკვე გენეტიკური კვლევებით, რომელიც ამას ემატება, ვადგენთ ზუსტად ამ წარმონაქმს ამ ადამიანში, რომელი მედიკამენტი მოუხდება. მკურნალობაზეც შევეცდები, რომ ცოტა მოკლედ მიმოვიხილოთ. გადავიდეთ, რომ აი რა ტიპის მკურნალობები მიმდინარეობს, უკვე როცა დადასტურებულად ვიცით, რომ გვაქვს აიმე ტიპის სიმსივნე.
ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს 18 საუკუნეში მკურნალობის დროს სხვადასხვა ტიპის კვლევებს. ანუ გარდა იმისა, რომ ჰისტოლოგია თქვა დავადგინეთ, რომ არის, ხშირად კეთდება გენეტიკური კვლევები სხვადასხვა მუტაციების არსებობა არ არსებობას. იმიტომ რომ 21 საუკუნეში ისეთი ეს არის იმუნოთერაპიის, ტარგეტული თერაპიების საუკუნე და გვაქვს საშუალება, რომ ადამიანის ორგანიზმში არსებულ სიმსივნეს, კონკრეტულად ამ სიმსივნეს, მიუსადაგოთ ტარგეტული, ანუ დამიზნებითი თერაპია. ამის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ამით ხანგრძლივდება სიცოცხლე. რაც შეეხება ძირითად მკურნალობის მეთოდებს, აქ შეგვიძლია გამოვყოთ ლოკალური, ანუ აი ადგილობრივად რაც შეიძლება რომ გაკეთდეს. ეს არის ძირითადად ქირურგიული ჩარევები და სხეული თერაპია, რაც შეიძლება გამოვიყენოთ ადგილობრივად, სხვადასხვა კიდე არის ლოკალური თერაპიები და რაც არის სისტემური, რასაც ხალხი ადახეა ხოლმე ქიმიოთერაპიას ყველაფერს საერთოდ. მაგრამ ეს ქიმიოთერაპია ძალიან ფართო სფეროა, სისტემური თერაპია. ძირითადად ვიყენებთ ხოლმე, როდესაც არის უკვე ცოტა შორს წასული პროცესი, ანუ ადგილობრივად გავრცელებული ან მეტასტაზური სიმსივნეები. ამ დროს შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვადასხვა იმუნოთერაპია, დამიზნებითი თერაპიები, ქიმიოთერაპია, რომელიც არის სხვადასხვა რეჟიმები. ხშირად ჩამხვდება ისეთ როგორი შეკითხვა, რომ აი ჩემმა მეგობარმა გაიკეთა ქიმიოთერაპია და იმას თმა დასცვივდა, მე რატო არ დამცვივდა. ყველა დაავადებას აქვს თავისი რეჟიმი, რითიც მკურნალობ და არსებობს მედიკამენტები ქიმიოთერაპიაში, რომელიც საერთოდ არაცვლის თმას. ამიტომ არ არის თქვა ეს აუცილებელი, რომ ან ეფექტურობის განსაზღვრელი, რომ ვიღაცას თმა დაცვივდა და ამიტომ კარგად იმუშავებს, ვიღაცას არ დაცვივდა და ანუ არ იმუშავა. ისე არ არის, სხვადასხვა დაავადებას სხვადასხვა კომბინაცია სჭირდება ხოლმე მედიკამენტების, მათა ან განიკურნოს, ან შეჩერდეს მაინც ხანდახან. ის არის ხოლმე ჩვენი ძირითადი გამოსავალი წერტილი, რომ შევაჩეროთ დაავადება. გასაგებია. ხშირად როცა უკვე ექიმთან მიდიათ და ხდება ისე, რომ გეუბნებიათ თქვენ გაქვთ სიმსივნე, ან ეს ჟღერს ძალიან ცუდად, მაგრამ გავიგია, რომ არსებობს კეთილთვისებიანი და ავთვისებიანი. აი ორი სიტყვით ამაზეც რომ ვთქვათ, რა სხვაობა არის და რა აი შიშის ფაქტორი არის ზოგადად სიტყვაში. ამ სიტყვაში თუნდაც როცა გეუბნებიათ, რომ კეთილთვისებიანი სიმსივნე გაქვთ. რა სხვაობა ამ ორ შორის? კი ბატონო, ძალიან მოკლედ რომ თქვა, შეგვიძლია ორი რაღაცი დავახარისხოთ სხვადასხვა ჯგუფებში: კეთილთვისებიანი და ავთვისებიანი სიმსივნეები. ავთვისებიან სიმსივნეებს აქვთ უნარი, რომ გავრცელდნენ იგივე ან სისხლის გზით, ან ლიმფის გზით და სადღაც სხვაგან, აი ვთქვი, ძალიან უხეშად რომ თქვა, მოითესონ ან რეციდივი განიცადონ. ანუ კეთილთვისებიანი სიმსივნეები არ გადადიან სხვა ორგანოებზე, არ იძლევიან მეტასტაზებს სხვა ორგანოებში და რეციდივის რისკიც ფაქტიურად ძალიან იშვიათ შემთხვევებში რომ იყოს. ანუ თუ დაავადებამ შორეული მეტასტაზი მოგვცა, ის ცალსახად ავთვისებიანი დაავადება, თუ რეციდივია ამ პირველადი წარმონაქმნის, ესეც ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ავთვისებიან პროცესთან გვაქვს საქმე. ანუ ეს არის უჯრედების უკონტროლო გამრავლება, რომელიც არ აქვს ეს გამომრთველი მექანიზმი არ აქვს. ეს არის უჯრედები, რომელიც მრავლდება, გადადის გვერდით ორგანოებზე, სისხლით გადადის შემდეგ საერთოდ სხვაგან სხვა ორგანოებში, რომელიც იმგრუში თუნდაც მაგალითად მუცლის გულში შეიძლება გახდეს და ფილტრში მიწეს მეტასტაზი. ამიტომ თუ გავრცელებადია და აქვს ამის პოტენციალი, ამას ვეძახით ხოლმე ჩვენ ავთვისებიან სიმსივნეს. გასაგებია. კიდევ ერთი რაც მინდა გითხოთ, რომ ანუ ხშირად როცა გაიგებს ადამიანი, რომ მას აქვს კიბო, უჩდება უკვე იწევს ფიქსან ამ ზუსტი დიაგნოსტიკა დაიდება, საიდან წამოვიდა ეს პრობლემა. ანუ რა არის გამომწვევი, არა უბრალოდ აი გენეტიკური დაავადება არის თუ არა კიბო და ჩვენ დღეს საუბრობთ სტიგმაზე და ეს დღესობა და ეს ემსახურება იმას, რომ სტერეოტიპები დაინგრეს და არ ქონდეს სხვა და ისეთი შეხედულებები, მაგრამ ისიც რომ აღვნიშნოთ განმარტოთ, შეიძლება თუ არა კიბო იყოს გადამდები. აი არის თორა გენეტიკური და შეიძლება იყოს თუ არა კიბო გადამდები, ამასაც დაკავშირებთან რომ ორი სიტყვით ვითქვათ. ესე გადამდები ცალსახად არ არის. ანუ ონკოლოგიური დაავადება, აი როგორც კარდიოლოგიური დაავადებები, ჩათვალოთ, რომ ყველა ქრონიკული დაავადება მეტაკლებად ერთ ჯგუფში გადის, რაც ესენი არის არაგადამდებ დაავადებათა ნუსხა არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კლასიფიკაციით. ამიტომ იმის ალბათობა, რომ ადამიანი თქვენი ახლობელი, ვისაც კი ბოლოს თქვენ გადაგედოთ, არ არსებობს. არის ძალიან სპეციფიკური განსახილი, ეს არის გენეტიკური დაავადება თუ მემკვიდრული, იმიტომ რომ სამედიცინო გაგებით აქ განსხვავება. ნახეთ რა ხდება, გენეტიკური დაავადება არის და რატო? იმისთვის რომ სიმსივნე წარმოიქმნას, ანუ კიბო წარმოიქმნას, დნმ-ში უნდა მოხდეს რაღაცა ცვლილება. დნმ-ი, გენი, აი ამ გენში ცვლილების გამო
სუბედეთ ყველა ონკოლოგიური დაავადება ითვლება რომ არის გენეტიკური, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ მემკვიდრეობით გადაეცემა. არსებობს ძალიან ცოტა, დაახლოებით არის 5%-მდე, ზოგიერთი მონაცემით 10%-მდე ყველა ონკოლოგიური დაავადებებისა, რომლებიც გადაეცემიან მემკვიდრეობით და არსებობს სინდრომები არის. აი მაგალითად ლინჩის სინდრომი არსებობს, ან BRCA მუტაციები, ანჯელინა ჯოლის ეფექტი, ალბათ ყველას გეცოდინებათ, რომ მას ჰქონდა, მის დედას ჰქონდა ძუძუს კიბო, მის ბებიას ჰქონდა ძუძუს კიბო და არსებული გენი, როდესაც გამოიკვლია და მასაც დადებითი ჰქონდა, პროფილაქტიკურად ჩაიტარა მასტექტომია, რაც ერთ-ერთი მეთოდია გაიდლაინში გაწერილი, რითაც შეგვიძლია რომ თქვათ, შევა მივცეთ ამ მუტაციის მქონე, მემკვიდრულ სინდრომის მქონე ადამიანს. ერთ გეტყვით, აუცილებელი არ არის რომ განვითარდეს. ანუ ეს არის ხოლმე ალბათობის ზრდა. აი მაგალითად ლინჩის სინდრომი, რაც არის ნაწლავი ენდომეტრიუმი, ანუ შეიძლება ბიური ონკოლოგიური პროცესი ერთადაც კი განვითარდეს ერთ ადამიანში ამ სინდრომის დროს. მაგალითად ქალებში იმის ალბათობა რომ განვითარდეს ამ გენეტიკური მუტაციის არსებობის შემთხვევაშიც კი მაგალითად ენდომეტრიუმის კიბო არის 40-60%-მდე. ანუ 40% შეიძლება საერთოდ არ განვითარდეს იმის და მიუხედავად რომ ეს მუტაცია მემკვიდრულად მიიღო. ამიტომ ესეთი მუტაციების აი უჯახურ ანამნეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყოველთვის მეკითხებით ხოლმე პაციენტებს რომ თუ ვინმე ახლობელს, პირველი რიგის ახლობელს განსაკუთრებით თუ მომა დედას, ბებიას, რამე პათოლოგია ონკოლოგია, ამიტომ შეიძლება რომ ეს იყოს სინდრომული და გქონდეს გამოსაკვლევი ვთქვათ იგივე, ანუ უფრო ადრეულ ასაკში დავიწყოთ შთამომავლობის ამ პაციენტისაც კი ან ახლობლების გამოკვლევა რომ ადრეულ ეტაპზევე მოხდეს დიაგნოსტირება და შესაბამისად განვითარება. გასაგებია და საკმაოდ სიღრმისეულად ვისაუბრეთ თქვენი გადაცემის განმავლობაში და ბოლოს უკვე ჩვენი ეთერის ბოლოს ყოველთვის ვაჯამებთ ხოლმე, ანუ როგორ უნდა დავიცვათ თავი კიდევ ერთხელ, ანუ რა პრევენციები არსებობს პრევენციის და როგორ შეიძლება რომ ავივიდოთ თავიდან ეს დაავადება, ორი სიტყვით რომ შევაჯამოთ და მივცეთ რჩევები და რეკომენდაციები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. კი ბატონო, შეგვიძლია ეს რაღაც ვთქვათ, რომ კიბოთი გამოწვეული სიმპტომების ფაქტორად მესამედი არის გამピრობებული ხუთი წამყვანია, ვთქვათ, ქცევითი და დიეტური რის ფაქტორი, ეს არის ჭარბწონიანობა, ხილის და ბოსტნეულის არასაკმარისი მოხმარება, დაბალი ფიზიკური აქტივობა, თამბაქო და ალკოჰოლის ჭარბი მოხმარება და საქართველოს სტატისტიკიდან რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ითვლება რომ დაახლოებით 40% უტოლდება კიბოს განვითარების რისკი სიცოცხლის განმავლობაში. საქართველოს მოსახლეობაში, ასე ვთქვათ, ესეთი მონაცემები გვაქვს. რაც შეგვიძლია ვურჩიოთ ადამიანებს, რა არ გააკეთონ ან როგორ დაიცვან თავი, აუცილებლად უნდა დაანებონ თავი მოწევას, იმიტომ რომ როგორც თქვი, ეს 22% ფაქტიურად სიკვდილიანობის რისკს ფილტვის კიბოთი. არის ჭარბი ალკოჰოლის მოხმარებაც აუცილებლად უნდა ამოვიღოთ მაქსიმალურად შეძლებს დაგვარად ალკოჰოლი ჩვენი რაციონიდან, კანი მზისგან უნდა დავიცვა, ასევე ჯანსაღი წონის და ფიზიკური აქტივობის შენარჩუნება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჯანსაღი პროდუქტები გვყვება, ეს უნდა იყოს ბალანსირებული დიეტა. არ შეიძლება საკუთარი თავის მოშიმშილება და რაღაც სულ ერთ პროდუქტზე ყოფნა, ეს უნდა იყოს ხშირი პატარა პორციები დღის განმავლობაში, რომელიც ბოსტნეულითაც სხვა საკვები ნაერთებითაც გაჯერებული იქნება. ერთი რაღაც არ შევეხეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ასევე არის იმუნიზაცია. არსებობს ორი ტიპი, ანუ ჰეპატიტი და პაპილომავირუსი, რომლის საწინააღმდეგო ვაქცინაციაც არსებობს და ის ვირუსები დაკავშირებულია ონკოგენურ პროცესებთან. ამიტომ ამ ვაქცინაციის ჩატარება ითვლება პრევენციულ, ანუ აღკვეთ ღონისძიება და ასე რომ ვთქვათ, ამ დაავადების განვითარებისგან. საქართველოს მე როგორც ვთქვი, გოგონებზე ნამდვილად ფინანსდება 15 წლამდე არის ეს HPV-ს ან პაპილომავირუსის ვაქცინაცია და ჰეპატიტსაც დაბადებიდანვე უკეთებენ ბავშვებს. ამიტომ მაქსიმალურად ამის გამოყენება შეგვიძლია პრევენციისთვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე დროული მიმართვა ექიმთან, რაც ბევრი ფაქტორის გამო და ჩვენს გვესმის, ჩვენ საქართველოს მოსახლეობა ვართ ექიმები, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროული მიმართვას ექიმთან და უჯახურ ანამნეს. ან თუ თქვენ ოჯახში არის ეს სინდრომული მდგომარეობა, რომ ბევრ ნათესავს ქონდა რაღაცა კონკრეტული სიმსივნე, ამის დროს ძალიან სხვანაირი მიდგომა სჭირდება, იგივე თქვენს გამოკვლევას, თქვენი ახლობლების გამოკვლევას და ისეთი რაღაცები აუცილებლად პორტალებთან ერთად უნდა განიხილოთ. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ელენე, რომ დრო დაგვითმეთ და ჩვენს მენელს, მაყურებელს
ასეთი ამომწურავი ინფორმაცია იმ ციო დროში რაც გვაქვს, რადგან საკმაოდ ფართო თემა არის და ეს დრო ნამდვილად საკმარისი არ არის კიბოზე სასაუბროთ და ზუსტად როგორც დღეს უკვე აღნიშნეთ 4 თებერვალს აღინიშნება მსოფლიოში კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე. ჩვენს გადაცემაში სწორედ ამაზე ვსაუბრობდით, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობა და ასე შემდეგ. ამ საკითხებზე კი საკმაოდ საინტერესო რჩევებს გვაძლევ და ექიმი, ონკოლოგი, თოდუას ექიმი, ონკოლოგი ელენე მარიამიძე, მადლობა კიდევ ერთხელ ელენე. მე ჩემს მენეჯერს და მაყურებელს დავემშვიდობები, დაგემშვიდობები თქვენს და მინდა ის სლოგანი, რომელიც შეიქმნა კიბოს ბრძოლის დღესთან დაკავშირებით, ეს ჩამოყალიბდა, ჩვენ შეგვიძლია, მე შემიძლია, ნამდვილად ჩვენ შეგვიძლია, თუ დროულად მივმართავთ ექიმებს და დროული დიაგნოსტიკა იქნება ამის დამარცხების და გამოვლენის. მადლობა კიდევ ერთხელ და დაგემშვიდობთ. ერთ-ერთს დავამატებთ, რომ ჩვენ ერთად ვიბრძვით, ამიტომ არასდროს არ უნდა ჩაიქრიოს ადამიანმა ხელი, ეს არის დაავადება, რომელსაც ჩვენ ერთად აუცილებლად დავამარცხოთ, შეიძლება არა დღეს და არა ხვალ, მაგრამ მეცნიერება ამაში გვიწყობს ხელს, რომ ნელ-ნელა გავზარდოთ გადარჩენადობა და საბოლოოდ შეიძლება ამ უზირკოთ კიდევაც ეს სათვისებიანი პროცესი, ამიტომ ჩვენ ერთად ვიბრძვით, ეს დაავადება, რომელსაც ერთად უნდა ვებრძოლოთ. მადლობა ელენე კიდევ ერთხელ. დაგემშვიდობებით, კარგად წადებოდეთ, შეგვიძლია მომავალ ხუთშაბათს ნახვამდის.